უკანონო ჭრებმა ნარჩენები დაბინძურებამ და კიდევ არაერთმა უარყოფითმა ფაქტორმა ქუთაისის მიმდებარედ არსებული მუხნარი, სადაც ძირითადად ენდემური და წითელი ნუსხის სახეობა იმერული მუხა გვხვდება, საგრძნობლად დააზიანა. ტერიტორიაზე მოშლილია სადერივაციო არხიც, რამაც ტყის დატბორვა გამოიწვია. მუხნარში გავრცელდა მავნებელი ხოჭო მუხის დიდი ხარაბუზა. Საღორიის ტყეში უნიკალური კორომის სანიტარული მდგომარეობის გამუჯობესების მიზნით სპეციალისტებმა კომპლექსურ ღონისძიებათა გეგმა შეიმუშავეს, რომელიც სანიტარულ ჭრებს, დაზიანებული ხეებისა და ნარჩენების კორომიდან გამოტანას და ტყის აღდგენას მოიცავს. Ამ პროგრამით ჩავიდა ქუთაისში გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე იური ნოზაძე, რომელიც საღორიის ტყეში თემაზე სასაუბროდ რეგიონის ხელისუფლებას, გარემოს დაცვითი NGO-ებისა და სამეცნიერო წრეების წარმომადგენლებს შეხვდა. Uqofebis ert-ert unikalur rekreatsiuli danishvlebis saghoris dqeshi, sadats gavtselebulia unikaluri endemuri sakheobis imeruli mukhis mtsenareebi, khveebi, romelis shesulia tsiteli tsignis nuskhashi, rogorc mozqladis sakheoba, samtskhor bolo tslebshi tqem ganitsada degradatsia da gavtselda mavne daavadebebi. Când gămăm din are, rulma s-a trecut să agăm tot, murta ciumezilan, da, aici o scoală să sahis, honizieba, chatarda, culevebi, sanitarul grebi, agent samușauebi, fibroprom, ciun, momovalșit, s-a trecut, gag de lips, momovalșit, analogiul, agent samușaueps, amugamul, unicalul treș. Saghoris dqeshi tqis aghdgenis mashtabebis gazrdis miznit momzada proektebi, shedegad ki jamshi 20 hektarze met partobze aseulobit tsali, mukhisa da ipnis nergi dairgo. Aghneshnuli proektebi bunebrivi ganakhlebis khelshetsqobis ghonisdziebebs moitsavs. Aghmonatsenis dasatsavat shemoigoba territoriats. Ეს ტერიტორია არის მართლაც უმნიშვნელოვანესი სარეკრეაციო ზონა, როგორც ქუთაისისთვის, ისევე მთლიანად იმერეთისთვის და ყველა ჩვენთაგან ისვალია, რომ როგორმე მოახერხოთ და გადავარჩინოთ ეს ტყე და შესაბამისად ეს არის მართლაც შესაძლებლობა, რომ გამოსწორდეს მდგომარეობა, მოხდეს იდენტიფიცირება იმ პრობლემების, რის გამოც არის დღევანდელ დღეს ტყე ასეთ მდგომარეობაში და დაიგეგმოს სწორი ნაბიჯები ჩვენს უცხოელ პარტნიორებთან ერთად. Gharemos statusa da bunebrivi resursebis komitetis tamjdomaris Maya Bitadzis ganchadebit kveqanashi ekologiuri mdgomareobis gamujobeseba kartuli otsnebis ert-erti mtavari prioritetia. Iseti ghonisdziebebis gatareba, romelits fitosanitariisa da shesabamisi infrastrukturis moetsrigebas ithvalitsinebs, aris kidev erti tsingadadgmuli nabiji imistvis, rom titoeul munitsipalitetshi tskhovrebis kharisqi gamujobestes. Ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყანაში ეკოლოგიური მდგომარეობის გამოსწორება, რაც ქართული ოცნების ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია, შესაბამისად თითოეულ მუნიციპალიტეტში ისეთი ღონისძიებების გატარება, როგორიც ქუთაისის საღორის ტყეში იგეგმება, როგორც ფიტოსანიტარიის, ასევე შესაბამისი ინფრასტრუქტურის მოწესრიგების კუთხით არის კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი იმისთვის, რომ თითოეულ ქალაქში ცხოვრების ხარისხი გაუმჯობესდეს და თითოეულმა ადამიანმა იზრუნოს იმაზე და იფიქროს იმაზე, რომ ის სივრცეები, ის რეკრეაციული სივრცეები, რომელიც არსებობს თითოეულ ქალაქში, იქნეს შენარჩუნებული, მოვლილი. აღსანიშნავია, რომ ეროვნული სატყეო სააგენტოს მიერ 2021 წელს 11 ჰექტარი ფართობისთვის მომზადდა ტყის ბუნებრივი განახლების ხელშეწყობით აღდგენის პროექტიც. მიმდინარე და დაგეგმილი ღონისძიებების მიზანი ამ უნიკალური კორომის სანიტარული მდგომარეობის გაუმჯობესება და გაჯანსაღებაა.